Vin arayan politik uri parti abişemam tırvala bida vin randeni çarıtsa parti ulkula bepsi mim dinaret list tırvali yanridan otsta ati sektembri şatlıt koyla parti am jamşi 1 milyon xrasi atas zemet ilarizo ödeno bişemam tırvala bamiyo. Akedan eksas samotsta eksi atas ilari martel parti azemodis meure adgilzia konservatı uli mozrauba igive alt impotit kmis otxasi atas ilarit. Xolo mesamezde lelo sakartolostuis sama samotsta ati atas eksas ilarit. Monatseme bisayrta şorizo gam ჩვილვალობა საქართველოს გაშიფრადა რაც გვეუბნება სტატისტიკა დეტალებს გიორგი კიკაბიძე გაგვესწროს. ჩამონათვალში როგორც უკვე აღნიშნა პირველ ადგილს ქართული ოცნება იკავებს მას მოსდევს კონსერვატიული მოძრობა თითქმის 400000 ლარით აქვე გაგახსენებთ რომ აუდიტი სამსახურის მიმართვის საფუძველზე თანხების არასწორი დეკლარირებისა და არაფულადი შემოწირულობის დამალვისთვის ალტიფო იგივე კონსერვატიული მოძრობა 217000 ლარით დააჯარიმეს მესამე ადგილს პარტია ლელო იკავებს მეოთხე პოზიციაზე ნაციონალური მოძრობა ამ პარტიის ყულაბაში ბოლო 10 თვის განმავლობაში 212000 ლარზე მეტი ჩაი რიცხა მეხუთე ადგილზეა ევროპული საქართველო 130000 ლარით ეს არის ხუთეული დანარჩენი პარტიის მონაცემებს თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა გაჩვენებთ კიდევ ერთ გრაფიკას რომელიც ეხება უშუალო დრაუდენობას ანუ 2022 წლის 1 იანვრიდან 30 სექტემბრის ჩათვლით რომელ პარტიას რამდენჯერ ჩაურიცხეს თანხა პირველი ხუთეული ასე გამოიყურება პრორუსული პარტია კონსერვატიული მოძრაობა ელენე ხოშტარიას დროა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ანადოლიძის პარტია ხალხისთვის და ლელო საქართველოსთვის. ამ ჩამონათვალში სახელისუფლებო პარტია მერვე ადგილს იკავებს ქართულოსნებას სულ 17-ჯერ ჩაურიცხეს, თუმცა თანხა იმდენად სოლიდური იყო, რომ ჯამში 666000 ლარს შეადგინა. მესამე გრაფიკის ანალიზი ჩანს, რომ მართველი პარტიის ყულაბაში 10000 ლარი თამაზ თამაზაშვილმა ჩარიცხა. თამაზაშვილი ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრია. შემოწირულობის აბსოლუტური უმრავლესობა ბიზნა ივანიშვილთან ან მართველ პარტიასთან დაახლოებული მსხვილი ბიზნეს ჯგუფების მიერ არის განხორციელებული. Გვაქვს ამის ეჭვი, როგორც შესაძლოა პირველი იყოს ის, რომ თახის წარმომავლობა იყოს ერთი წყაროდან და უბრალოდ ეს ადამიანები არიან ასე თქვა ტექნიკური გამტარები ამის ტექნიკურად ვისაც ანგარი პარტიის ანგარიშზე შეაქვს თანხა. ეს აგზალულია ქართული კანონმდებლობით, უშუალოდ ვინც არის თახის წარმომავლობა, საიდანაც არის წარმომავლობა თახის, ის ადამიანი უნდა დაფიქსირდეს შეუმცირებლად ადამიანი თუ იურიდიული პირი. პირველი ეჭვი ეს არის. მეორე ის, რომ სულდა მიგვექცია საზოგადოების და პირველი შესაბამისი ორგანოების ყურადღება, ხომ არ გვაქვს შემთხვევა, რომ აქ არის შემოწირულობის რაღაც სარგებლის სანაცვლო შემოწირულობის გაღების შემთხვევა. ეს კორუფციის ერთ-ერთი სახეა, როდესაც ტენდერების პირდაპირ შესყიდვის ან სხვა სარგებლის, მაგალითად რაღაც ნებართვის, პრივატიზაციის სანაცვლოდ ეს ადამიანები წირავენ თანხას მართველ პარტიას. Sama Pirma, NATO Haindravam, Zurab Goguam da Goça Çikviladzem, Ertsa da İmave Dğeş Camşi. Asya Tasilari Şetsira Kartu Losnebas Espirebi Suhada Suha Sahi. Dakapşı Revulevi Arayan Kartu Banktan da Kartu Cgubtan. Çamotril Sam Pirs Arsulşi, Martoli Parti Sasar Geblot, Rvas Ormoci Atas Laram Diyak Çetiruli. Ertsa da İmave Dğeş Şetsires Kartu Losnebas Camşi Asya Tasilari Noşreva Namuradzem da Misma Meuglem Nino Sutidzem. Namuradze Herisuprebastan Dağlıovuli Biznes მენია ის სამშენებლო ბიზნესითაა დაკავებული ნამორაძეს უკავშირდება თბილისში თაბორის მთაზე არსებული ვრცელი ტერიტორიის პრივატიზებისთვის მომზადება ნოშრევა ნამორაძეს და ნინო სუთიძეს წარსულში ქართული ოცნებისთვის 170000 ლარი აქვთ შეწირული